ნაკონ მიტარდება საქართველოს 8 ოქტომბერსა ვისურჩევთ. 8 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები ტარდება და არჩევით, რა ვიცი, მეპირე და დამკავს ჩემი ის პარლამენტის ერთ-ერთი წევრი. საპარლამენტო, რა თქმა უნდა. ნუ, საპარლამენტო. საერთოდ არჩევნებზე ზედმეტია ლაპარაკი და დაღუპულები ვარ და როგორ უნდა მივცეთ, ვის მივცეთ, არ ვიცით შვილ რა ქვია. აი განაგეთ ხალხს არა აქვს იმის იმედი რომ ვინმე რამეს გაუკეთებს და თუ არ მივიდა ხალხი ეს უარესი რომ არის ჩვენს ვიცით მაგრამ თუ მივიდა ხალხი ყველას გადახაზავს ალბათ რა ვიცი ჯერჯერობით არ გადამიწყვეტია რა არჩევნები ტარდება რა არჩევნები ტარდება საქართველოს და საპარლამენტო საერთოდ ამ არჩევნებში წამწევი არა ვარ მე შეიძლება არჩევნები არაფერი არ გვაინტერესებს ატა მოწოდავე ზუსტად ვიცი რა, ერთი რა. რა არჩევნები ტარდება? არ ვიცი. ოქტომბერს და ვის ვირჩევს? არ ვიცი. ვის ვირჩევ? ვინც მე მინდა იმას აუცილებლად. რა არჩევნები ტარდება? არჩევნებია პარლამენტის. საპარლამენტო არჩევნები, ხო? და ვის ვირჩევს? ჯერჯერობით გათვლილი არ გვაქვს, მაგრამ გონია ბურჟუაზიის პარტიას ხო, მე მქონდი. პრეზიდენტის არჩევნები, საპარლამენტო, რა ვიცი, ყველაფერი ეს. რა ვიცი, არ ვიცი ჩემი. რა ჩვენ და საპარლამენტო. ვის ვირჩევს? აი ეს უკვე საიდუმლოა. ქონი სახელი ეგორი? ასული, ასული. ასული, ასული. საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყნის არჩევნები. საპარლამენტო არჩევნები ტარდება. მე მაინც ჩემი მირსევნია სხვისას და ალასანიას მივცემ ალბათ. პირდაპირ